ის თავისი ბუნებით თუ გნებავთ, ჰაბიტუსითაც არის ქართველი კაცის საუკეთესო განსახიერება. ქართული ოცნება საქართველოს მე-6 პრეზიდენტის ასარჩევად ემზადება. არჩევნები, რომლის დროსაც პრეზიდენტს ხალხის ნაცვლად საარჩევნო კოლეგია ირჩევს, ხვალ 14 დეკემბერს გაიმართება. საარჩევნო კოლეგიაში ოპოზიციის მხრიდან 26 ოქტომბრის არჩევნების არაღიარების გამო მხოლოდ ქართული ოცნება იქნება. შესაბამისად, პრეზიდენტი ქართული ოცნების კანდიდატი ყოფილი ფეხბურთელი და მოქმედი დეპუტატი მიხეილ ყაველაშვილი გახდება. ახალი კანონმდებლობით პირველ ტურში პრეზიდენტის ასარჩევად 200 ხმა საჭირო, რაც ქართულ ოცნებას არ აქვს. თუ საპრეზიდენტო კანდიდატმა 200 ხმა ვერ მოაგროვა, მეორე ტური ინიშნება და საუკეთესო შედეგის მქონე კანდიდატი იმარჯვებს. მეორე ტური ქართულმა ოცნებამ 14 დეკემბერსვე ჩანიშნა, სადაც საკუთარი კანდიდატის პრეზიდენტად დანიშვნა შეეძლება. ყაველაშვილის გაპრეზიდენტების პროცედურა პარლამენტის შენობაში ხვალ დილით 9 საათზე დაიწყება. სალომე ზურაბიშვილისგან განსხვავებით, ქართული ოცნება მიხეილ ყაველაშვილისგან ერთგულებას ელოდება. მამუკა მდინარაძის თქმით, ყაველაშვილი ის ადამიანია, რომელსაც საკუთარი სამშობლო უყვარს და პრეზიდენტის მოვალეობას ღირსეულად გაართმევს თავს. ბუნებრივია, ჩვენ ავირჩევთ მიხეილ ყაველაშვილს, რომელიც არის პირველ რიგში გამორჩეული თავისი დამოკიდებულებით თავისი სამშობლოს მიმართ. ეს არის მთავარი კრიტერიუმი, რითაც პირველ რიგში ჩვენ ვიხელმძღვანელეთ და მას აქვს სხვა პიროვნული საუკეთესო თვისებები. ის არის ერთ-ერთი წარმატებული პოლიტიკოსი, მკაფიო თავისი პოზიციით და ეს ყველაფერი იძლეოდა მის საფუძველს, რომ ჩვენ გვეფიქრა, რომ ის იქნება ღირსეული, ამ ქვეყნისთვის უღალატო პრეზიდენტი, იმიტომ რომ წინა შემთხვევაში ჩვენ ასეთი ფუფუნება არ გქონია. ვინც რუსული საქმე გააკეთა და დღემდე აკეთებს, იმის ქართული ოცნების პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის ინაუგურაცია 29 დეკემბერს შედგება.